რომან გოცირიძე ჩვენი სტუმარი მოგესალმებით ბატონო რომანო. მოგესალმებით. თქვენ იყავით ერთ-ერთი, ვისაც პრემიერი პრინციპში დისკუსიაში შემოვიდა იმასთან დაკავშირებით, სიღარიბე და ამარცხა თუ დაწია ეს მონაცემები ქართულ მაუწყებ ამ თქვენ ყოველში ამხილეთ პრემიერი. მითხარით მეტი. აი, ჩვენ ახლა გვიყურებენ სოციალურად დაუცველები, გაჭირვებული ადამიანები და ალბათ ჳვს გონია, რომ პოლიტიკოსებს გულთან ახლოს არ მიაქვთ მათი პრობლემა. აი, თქვენ მითხარით, რას უნდა აკეთებდეს სახელმწიფო იმისთვის, რომ ამ ადამიანებს ყოფა ოდნავ გაუმჯობესდეს. ვერ შემოვიდა პოლემიკაში პრემიერი, მან დატოვა ტრიბუნადა და ჩემი გამოცნეს მერებან განაცხადა რომ რაზე უნდა გავცე პასუხი, ეს ხომ დემაგოგია. დიახ. გახსოვთ ხომ? კი ბატონო. ჩამოვიდა და გაემართა ტრიბუნისაკენ და მე მე ამას მოყვა აპლოდისმენტები მთელი აი ამ აგრესიულად მორჩილი ქართული ოსნებისა. Ори сакетхи იყო, რომელიც ყველაზე מצავედ მოხდა გურში. პრემიერმინისტრ ის რომ საქართველოს შიმშილის מסופლიო ინდექსით რეგიონში და არამართო რეგიონში არის ყველაზე ცუდ მდგომარეობაში, ანუ ქართველები უფრო შიმშილობენ ვიდრე სომხები, რა თქმა უნდა შიმშილობდეს ჩვენნაირი ბუნებრივი შიმშიო ეთნიკური წარმომადგენლობა არ აქვს ალბათ ვიდრე აზერბაიჯანელები ვიდრე უკრაინა, ბელორუსიის, პოსტაბჭოთა ქვეყნები, ყირგიზეთი, ნუ ისერებით და ასე თქვა, მოდით, აღმოსავლეთ ევროპას ნუ შეwebdriver. ანუ საქართველო, აი ამ ჩამოთვლილ სახელმწიფოებში შიმშილის ოფლო ინდექსში იყო ყველაზე უარესი. და შემდეგ მოიყвана რაღაც მაჩვენებელი რომ თურმე შიმშილი და რაღაც სიგარებია საქართველოში შემცირდა ამ 8 წელს განმავლობაში და რაღაც რიცხვები მოყავდა. და მე მეორე, რომელიც ფაქტობრივად რომლის შესაძებას დუნს телесамთავრობო, ასე ვთქვა, სტრუქტურები. დღესაც მივწერეთ, მე მივწერე პირადად წერილი პრემიერმინისტრთან ახალი მივიღე პასუხი. გადაამისამართა ბიზნესომბუსმთან. რა შე ბიზნესომბუსმთან? იყო გმომარობდა ემაში, რომ 130 მილიონი, რომელიც შეგרובდა корона инфекции на агдык сабзолов в бзолис фонде 133 миллиона, саდაც витом შეეტავა 100 миллиონი ბიძა ევალიშულმა. 100% სფული. რატომ არ ხარჯავენ ამ ფულს? პრემიერმინისტრმა თქვა რომ ჩვენ მიჭდება რეზერვი, კი ფატონ თუ რეზერვიჭდება, აგერ 500 აიჭვიგა კონისული გარდე, სულ პარამისთვისით იხარჯება. ო ორი რامية, ერთი რომ ეს დიდიეჭუმახროა ივანიშვილის ფული და ეს ფული ერთ ანგარიშზე თუ თუ არის სხვააც კი არ ახარჯუნებინ რომ ის ვერ გაიგო ივანიშვილის ფულს დააკნა თუ არა და შეიძლება მართლა გაიტანოს უკან როგორ მოხდა 80 მილიონის საყება სტيكي ისდროს 8 წელს წინ ან მეორე ამას ინახავენ წნას არ ჩერენოთ და დაიწყება ფას საარჩენოთ უკვე ფაქტობრივად ამ ფულის ხარჯვა ქართული ოლცების ასე ვთქვათ სხვადასხვა სტრუქტურებში გააფორმებენ ადამიანებს თვითდასაქმებულებად ძალიან ადვილია საბუთების ასე ვთქვათ შეთითხნა ან სხვა ფორმით ან გაურკვეველია რატომ არიღებენ ბიზნესმენები ხმას მე ხო ნახე ძალიან ბევრმა წესIERმა ადამიანმა ჩარიცხა პული. ჩარიცხა პული, თუმცა ძალიან ბევრი ისეთები არიან, რომლებიც რომლებიც ფთავრობიდან შოვლობენ ფულს, ინფრასტრუქტურულ პროექტებში, ყოველგვარი тендерების garaშე იღებენ, ასე ვთქვათ, შეკვეტებს და ამ შემთხვევაში მაジョრიტარმა დეპუტატებმა შეიძლება იტანეს ფული, მაგრამ ამავდროულად არიან ისეთი, მაგათ ბანკები, Timiș Banca, საქართველოს ბანკი, კავშიរបულობის სხვადასხვა ობიექტები და ასე შემდეგ, რატომ არ იღებენ ბიზნესმენები ხმას და რატომ ამბობენ სადარის ჩვენი ფული? რატომ არ არის გამიჭვივარეთ ხარჯვა ინ არის აი ამ ფონდის თავჯდომარე. რატომ არის სამეთვალყურეო ასე ვთქვათ სტრუქტურები? და რატომ ამბობთ ამას? იცით 133 მილიონი რომ გაqo იმ წილს ამას ლარზე, რომელსაც თვითდასაქმებულებს არ წაძლევენ და ეხლა გამოაცხადეს რომ რაღაც 15000 ადამიანს ჩაურიცხეთო ფულიო. ამავდროულად 850000-ია და ფაქტობრივად გაჭირეს. ეს ფენა 300 ლარიც კი რომ ამ ფონდიდან ყophileყო გასტუმრებული თითეული თვითდასაქმებული და ანუ თითეულია რა 453000 ადამიანს მიიღებდა ფულს 453000 ოჯახში შევიდოდა ძiere одენი, შემოსავალი, რომელიც აი ამ სურას, რომელიც ჩვენ ვიხილეთ ბავშთა სიგარევასთან დაკავშირებით, ოდნავ მაინც შეამსუბუქებდა. აი, პანორამა, უნდა გითხოთ ახლა პოლიტიკის გამტარებელი ხალხი ხართ თქვენ პარლამენტში და ისეთი კანონები უნდა მიიღოთ, რომ ამ ხალხს ყოფა შეუმსუბუქებდეს არა ერთჯერადათ, არამედ ხანგრძლივ პერიოდში. პრინციპში სიგარები ამ ქვეყნის პრობლემა არის. თქვენ მოუტანეთ შეダーება ახლანდელ ხელისუფლებას თქვენსა და ამ ხელისუფლებას შორის მას შემდეგ რაც მათ დაიწეს თქვენთან თქვენ ხელისუფლებასთან შეダーება მაგრამ საბოლოო ჯამში ეს პრობლემა იყო და არის ხანგრძლივ პერსპექტივაში რა პოლიტიკა გგონიათ გასატარებელი იმისთვის რომ ასე ერთჯერადი დახმარების იმედად არ დარჩეს ინგა სამშულთან ერთად რომელსაც დღეს ბავშვის დამტოვებელიც არ ყავდა და ხვალ იმასი აქვს აფიქრი რა ჯამოს რეალურად ამბას რა თქმა უნდა დახმარება ესაა გადარჩენის ასე ვთქვათ გზა амවිතარებაშია მუნიკალური თბჭი რომელიც სოფიოაში შეიკვნა პირველად და რაღაც არნახული ფორმის კრიზისია სადაც შეუძლებელია რომ პირდაპირ ფინანსური ან სვათის დახმარების გარეშე ადამიანი გადარჩეს თوندაც იგივე კომუნალური ასე თქვა შეღავათები და ჩვენო პარტიამ პირველად წამოიწყო და როგორც იქნა მე სხვა პარტიებთან აიტაცეს ეს იდეა და რაღაც შეღავათები გაუწიეს და ძალიან ბევრი რამ ჩვენ ვაიძულეთ რომ გაიეკეთებინა მაგალითად ოდესაც gaharia მოვიდა 27-ში მან არა თქვა რომ ტანხების და დარიგებას დაიწყებდა ოჯახებში. მე მეს მე სამე გაბუტვა ჩემს მმართ ის იყო რომ მე ვთქვი რომ სახელმწიფოს არის ერთადერთი ქვეყანა სოფლიოში რომელსაც დახმარება არ მიუღია არც მოკალახეს ამ დრომდე. ფინანსური დახმარება არ გაოცია. მას არ უთქამს რომ მე ყოველ ზამბობ სამაგერო მოვიდა 29-ში და მან თქვა რომ უკვე ჩაურიცხეთ ეს ფული. აიხლა მაშინ მე ვცვლი ამ ჩემს ასე ვთქვა ლოზოგს და ვამბობ. სახელმწიფოს არის ერთადერთი ქვეყანა სოფლიოში რომელმაც ყველაზე ბოლომ სურბოლოში დაგვიანებით ძალიან გაოცია მწიერი ფინანსური დახმარება საბანკო მხარაკებს. ეხლა ციტყუებიან, ეხლა წავიკითხე რომ 72 000-ს მა მოკალაკე მიიღო ਔრასლარიანი 300 ლარიანი და 100 ლარიანი დახმარება. ციტყუებიან იმის გამო რომ შევამოწმეთ ხაზინის ანგარიშები, დღეს არის პირველი რიცხვი პარასკევი, ანუ 29 რიცხვის ხაზინის გადარიცხვა უნდა იყოს ცნობილი аба შეიძლება фінанса міністра ангаріжзе არ არის знобіле вердахурс гвевандели дге вердахوارეს ხოლო რაც შეეხება 28 რიცხვის ჩარიცყვას 28 რიცხვის ჩაირიცხა 45 მილიონი ლარი ელემენტარულია ვისაც ახლა კომპიუტერი აქვს შეიძლება აკრიფოს შეიძლება იდეს მოჯიში და დაენახავს რომ 45 ლარი მილიონი ლარი იყო მთელი სამიუჯეტო ჩანარიცხი ანუ ყველაფერი მასალებები ჯარი პოლიცია გზები მშენებლობა ინფრასტრუქტურა რაც კი ერთ დღეს განმავლობაში გადარიცხვა ხდება ეს იყო 45 მილიონი ლარი ესენი ეცადებიან რომ ჩვენო 30 მილიონამდე და თუ დასახმებობლებს და 200 ლარიანი აა სხვა კატეგორიას ადამიანებს ჩაურიცხოთ რა თქმა უნდა ნაწილ-ნაწილ ჩაურიცხავენ გააწვალებენ ხალხს მერე გავადრო და ეს ადამიანები უკვე დღეს გაიხნა ფაქტობრივად ბიზნესების უდიდესი ნაწილი ყველა იმ დაბრუნდებიან სამსახურში ან დიდი ნაწილი დაბრუნდება სამსახურში ისინი უკვე მორასლარს ვერ მიიღებინ და იქიდან საгада საгада სამსახურში აღილისხებიან როგორც უკვე სამსახურში დაბრუნებულები არ მაქსიმალურად გაწელა შესაძლებამ ერთდროულ კონამას ამბობენ რომ სამსახურებოდა ორ რამესაც შეიძლება მცირე რაოდენობის კომპენსაცია ყოფილიყო მიცემული ადამიანებისათვის და რა შეიძლება ახლოს ყოფილიყო არჩენებთან რომ არჩენების წინ თავი მოეწონებინ და რაღაც ასე ვთქვათ ფულის დაგები ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ქართული ოცნება წინასარჩე но кампанияшя ахла? Ценასალчинო კამპანიაში დიდი ხანია იყო, იმიტომ რომ შეზღუდ المساგანგებო დогоმრები, განსაკუთრებული ძიმა ფორმა გამოიღონა წარმოუდგენელი იყო, რაში შეიძლება დაცხედან დილის 6:00-დან დესკომენატის საათი და ფაქტობრივად პოლიტიკური ოპოზიცია სახში იყო და თვითონ კიდე იმით აგვია რაღაც აკრებს და ბრინცს არიგებდნენ ბიუჯეტიდან მობილიზებული ფული. ხოლო რაც შეეხება ბავშვის სიგარებს, თქვენ ძალიან საინტერესო თემით დაიწყეთ, თვითონ ამის გამო რომ მოხსნეს კედიკაშვილი. ხო, ეს იყო თქვენი კითხვა, შეფათაშო პრემიერის მისამართით თუ გახსოვთ ო კვირიკაშვილი რატომ ოხსნეს და თქვენ царსულში დაგუნებულიიგიწოთ მაშინ პრემიერმა არადა მთელი გამოსვლის განმავლობაში царსულს ედარებოდა ეს შედარება ძალიან ეს ცალსახად იყო პრინციპში მაგრამ თქვენ რატომ გაიხსენეთ კვირიკაშვილი იმიტომ გავიხსენე რომ გაეროს ბავშთა ფონდი ფაქტობრივად გამოდგა ამ ხელისუფლების მსესაფლავე კერიკაშვილი სულ შემიზნებისთვის მოხსნეს და მე და ნახეთ რა უღო რა უყა სანაკლიას და არასდროს არ შეერჩება სანაკლიის გამო მოხსნა ეს ხომ ბევრი რამის გამო მათ შორის სანაკლია ამერიკიდან დაბუნებული მეკაჩი და მათ შორის ამ ამერიკული კომპანიის ანაკლიაში შემოყვანისგან მაცველს და ვერგაიგო ივანიშულმა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მდივნის განცხადება რომ აქ უნდა ამერიკული ბიზნესი და კომპანია უნდა ყოფილიყო და რამდენიმე თვეში ანაკლია ჩადილეს ეს სულ სხვა თემა მაგრამ კრიტიკაში ის მოხსნის საბაბი იმდენ არ იყო აუხსნელი საზოგადოებისთვის და ისი ახებდა მანამდე რომ მან ძალიან დამაზიანებელი საკუთარი გუნდისთვის და საკუთარი თავისთავად დამაზ დამაზიანებელი ფაქტორი გამოიწენა და ამავდროს მოახდინა მთელი ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, საქმიანობის ლუსტრაცია. მან თქვა, რომ ღამე არმეძინა, ორი ღამეო, თურმე ბავშთა უკიდურესი სიღარიბე საქართველოსში 2015 წელთან შედარებით 2017 წელი გაიზარდა სამჯერ. 2018 წელი მოხსნა პრემიერით, ეს რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ იმას დააბრალა. ხო, ამავე დროს გაეროს ბავშტაფონში იყო პენსიონერთა სიგარების შედარებული, პენსიონერთა სიგარებს გაიზარდა და მთლიანად მოსახლეობის უკიდურეს სიგარებს გაიზარდა. იძულებული გახდა, რომ აი ეს ინფორმაციები გაემჟღავნებინა და ახლა რაស្ვენა რაស្ვენა ახლა უკვე ახალი ინფორმაციები რაც იყო დაmatched თქვენ თქვენს ეთერში გუშინაც იყო, რომ 221000 ბავშვი საქართველოს შიმშილობს. то сакартулос სიმშილეს индекსით, როგორც ქვეყანა არის რეგიონში ყველაზე ცუд მდგომარეობაში, ბუნებრივია რომ ბავშვების ცუд მდგომარეობაში იქნება კcoronavirusთან და დაკავშირებით კონტექსტში შეიძლება არავენ არ რეაქცია მასში ყურადღება, ვინაიდან ესეთი ძيمه იყო ბავშთან დგომარეობა, ქვეყანაში განსახუთები და როგორც ეხლა ვიხილეთ, უკიდურეს დაბალშლილი შემოსავლიანების очаგებში, რომ რომ كورონას კონტექსტი არ გვახსენებია, მაგრამ ეხლა რაც გვეუბნებიან თურმე, უამრავი რაღაც დიდი რიცხვია მოყალილი ბავშვებისა, რომლებიც ცხოვრობენ ერთ ოთახში, სადაც არიან 3 და მეტი ადამიანი. რომ უნდა დაიცვოთ ინფექციისაგან, რომ თურმე 27% ფაქტობრივად ყოველი მესამე ბავშვი საქართველოში მოზარდე, ანუ ბავშვი. კი ბატონო. შიმშილობს. და უფრო უფრო მეტიც, ეს ინფორმაციები მანამდეც იყო, მაგრამ შეიძლება არ ვაქცევდით ყურ ორადღებას. თურმე 30000 ბავშვ არ შეუძლია SAPONIA არ შეუძლია JAN DABAS. ყალი. ხო, და უდაბნოში ძველად ქვიშითი ბანნად ხელს წყალი არა აქვს. არის ოჯახები, რომელსაც არა აქვს ხელის დაბანის საშუალება, საპონი ხომ არა აქვს, დამოუტოს, წყალიც არა აქვს. თქვა თქვენი კოლეგის ფრაზა ბატონ რომან, რომ არ შეიმშილობენ ამ ქვეყანაში ბავშვები და თუ ვინმე შეიმშილოს, ეს ოპოზიციამაში იმშილა ჯერ კიდევ ძველი დროიდან მოყოლებულიო. ანუ, ანუ, მათ აქვთ ერთ-ერთი ერთადერთი არგუმენტი. რაღაც რაღაც ეტაპზე საქართველოს სტატისტიკის სამსახურის მიხედვით სიგარების რაღაც მაჩვენებელია გაუმჯობესება. რა უშათი იყოს სიგარების 99% და 99% სოფლებო ბანკის 2015 წლის ბოლო კვლევით ჩვენ არა გვაქვს. სოფლებო ბანკის ახალი კვლევა და არ ვიცით, მაგრამ კორონავირუსის შემდეგ საშინაელება იქნება ალბათ 90%-ამდე იქნება ეს, მაგრამ კორონას რომ არ გადააბრანონ და კორონამდე რაღაც გაუმჯობესებაზე რო იყო საუბარი, ბუნებრივია რომ საფესო კარში შეც, რაღაცა როიზდებოდა 1995 წელს ამ აბრალებდნენ ასე ვთქვა. экономику ризда ам 8.8% იყო 3.8% რომ შენარჩუნებული იყო ის ეკონომიკური ზრდა რომელიც იყო იმ ხელისუფლების დროს 7% ანუ ორჯერ უფრო მეტი. ბუნებრივია რომ ძალიან ბევრი რამ ბავშთა სიგარები შეიძლება ყოფილიყო მაგრამ ნიშნულს შემცირდებოდა. ზოგადი სიგარები შემცირდებოდა ანუ ჩვენ ვადანაშაულებთ იმასში რომ მათ არ გამოიყენეს შანსი არ გაზარდას ეკონომიკა ისე რომ როგორც შეიძლება გაზდილიყო. матфакторები ვა პერიოდი უკან დახიეს ბევრამაში 2014 წელს ეროვნული ბანკის რეზერვები იყო 3.1 მილიარდი. ისე ჩავარდა რეზერვები, რომ მხოლოდ 2013 წელს ბოლოს დაუბრუნდა ის არსებულ იმ დროინდელ დогоმრებას და დღეს სადღაც სამნახევარ სამნახევარ ის კი არის. ყველა მაჩვენებელი რაც კი მაშინ იყო, რომ გაზდილიყო იმ ტემპით, ეროვნული ბანკის რეზერვების გაორმაგებას მაშინ ჭირდებოდა ორნახვარ წელწადს. აი წარმოვიდგინოთ 2014 წელს ზერზერე 3 მილიარდი და ორნახვარ წელწადში 2017 წელს უკვე ის იქნებოდა 6 მილიარდი, ხო? დღესაც თუ ის შეიძლება ყოფილიყო 9, 10, 12, დღეს დატასოფულა დაბალი. ანუ ყველა მემართულებით, აი ამ ეკონომიკური ჩავარდნების გამო ყველა მემართულებით იყოს სტაგნაცია. ან წინ ვერ წავედით ანდა ვიხიეთ უკან. აი ესეთი წაშენებული მდგომარეობაა. კარგეთან ხებათ ხელისუფლება ამაში ამბობს რომ ყველაფერ სწორად აკეთებენ და ოპოზიცია უნდა იყოს ამ ქვეყანაში უკეთესიო. უკეთესიო ოპოზიცია უშველი და რამე პროცესი იქ ხვა მოაქვს ასეთი. იგივე სიღარიბეს გააუმჯობესებდა კლებასდენ. ოპოზიცი ოპოზიციის ამ ამ ვითარებაში ჩვენი მთავარი როლი არის ის რომ არ გავაფუჭებინოთ საქმე იმazemetat ვიდრე გააფუჭეს. და ვაიძულოთ როგორმე გააკეთოს კარგი საქმე, რომელიც გაკეთება არ სურთ. და ჩვენ ვიყოთ სადარაჯოზე, რომ არ მოიპარონ იმაზე მეტი, ვიდრე იპარავენ. თუმცა იმ იმდენ იმOi პარასამწუხაროდ არაგვა ოპოზიციას როგორც ჩანს იმდენი რესურსი რომ олиგარქი რომელიც ერთპიროვნულად მართავს ამ ამ ქვეყანას და რომელიც ფაქტობრივად ფეხშა გათელდი ყველა კონსტიტუციური ასე ვთქვათ ინსტიტუტები უნებრებია რომ მას აქვს ეს ბერკეტები რომელიც ასე ვთქვათ ხალხის რესურსებს ითვისებს და საკუთარი ასე თქვა გუნდის გამოსაკვებად იqedებს მაგრამ რაც რაც შევლეთ ეს შევლეთ ოპოზიციის ყველაზე დიდი დამსახურება იქნება გარდა იმისა რომ დგავას ადარაშოზე და რაღაც ასე თქვა ბარიერებს ვაკეთებ და იმას მეც არ ვაბედინებს ასე აკეთებენ დიდი გამარჯობა იქნება თუ ოქტომბერში ამ ხელისუფლებას გავისტუმრებთ. აი როგორ უნდა გაისტუმროთ, ბატონო რობან, გადაწყვეტილების მიმღები რომ გახდეთ, თქვენ გჭირდებათ სადავეები, მერე თქვენი პასუხისგებლობა იქნება ციფრები და ყველა ფერი ყო, თუ ვერ გააუმჯობესეთ მაგراق. აა როგორ უნდა მოხვიდეთ ხელისუფლებაში, რა სტრატეგია გაქვთ, გაერთიანებული ოპოზიცია, გაერთიანებულად რჩება არჩევნებამდე? ნუ, რა თქვადა, უმძიმესი მემკვიდრეობა დაგხვდება ჩვენ. умзи меси ам 8 წლის განმავლობაში есть можлили экономические საფуздები ритат სახელმწიფომ ამაყობდა და ритат სახელმწიფომ sởпლიოში იყო როგორც нимуში да руководство реформების, асе вот так, генератори და ქართული, асе вот так, ვარდების რევოლუციის ეკონომიკური მოდელი შევიდა უკვე ეკონომიკურ ისტორიაში, დაგვთა, დაнгრეული ეს სისტემა და კორონავირუსთან ხომ საერთოდ, აი, ბოლო მოუღო ძალიან ბევრ ამეს და განსაკუთრებით აი ამ араსტორი მართვის მართვის შემ გამოც. ამიტომ ერთი არის მე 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 მკიდროებითობა და უნდა დაიწყოთ ის რაც გიכתებია ერთხელ აუნდა ამოვიყვანოთ ეს ქვეყანა ამჭავებიდან. თუ კი, თუ კი, ეს ხელისუფლება, ეს ხელისუფლება რაღაც ფორმებით მათ შორის ჩვენი უნიატობით, მათ შორის შვენია ეს პრაქტიკაში შეстоმებით. დარჩა ხელისუფლებაში ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა განჭირულია სამმდამოს ეხატა ისათვის. როგორი სიტყვაა იყო ბადნორომან ოპოზიციას რა გეგმა აქვს ის ის რომ უნია თუ არის. ოპოზიციას აქვს ერთი გეგმა რომელმაც გამოიღო შედეგი. ეს არის რა თქმა უნდა, ოპოზიციას აქვს ერთი გეგმა რომელმაც გამოიღო შედეგი. ეს არის რა თქმა უნდა, ოპოზიციას აქვს ერთი გეგმა რომელმაც გამოიღო შედეგი. ეს არის რა თქმა უნდა, ოპოზიციას აქვს ერთი გეგმა რომელმაც გამოიღო შედეგი. ეს არის რა თქმა უნდა, ოპოზიციას აქვს ერთი გეგმა რომელმაც გამოიღო შედეგი. ეს არის რა თქმა უნდა, ოპოზიციას აქვს ერთი გეგმა რომელმაც გამოიღო შედეგი. ეს არის რა თქმა უნდა машинисты реалистические осущебляли реалистыя мажоритарები реалистыი იყო საკონსტიტუციო ცүүлებები და ახალს არჩენო სისტემაზე გადასვლა გამოვტაცეთ ეს ჩვენ ახლა თუ თუ ჯერ ბოლომდე არ მისულა ეს პროცესი ხო ჩავთხელოთო გამოვტაცეთ ივანიშვი თუ კი ახმას არაძლევს ოპოზიცია როგორც ვიცი პარლამენტის კენჭისყრაზე თუ არ გამოუშვენ დურუას რამე ხوار შეცვილა თუ კი ივანიშვილმა გაбедал და უკვე მეორე დერდაიგივე საკითხზე მოატყوام სოციო-თანამეგობრობა აა მაშინ ის უნკაცესად დაიჯერება სამწუხაროდ ამ დაჟაში შეიძლება მოყოს ქვეყანა in and პირველ რიგში განცხადება როგორც კი კუბილუსმა გააკეთა ევროპარლამენტში რომ 500 მილიონი ივანიშვილის ლამაზი თვალებისთვის არ მოდის საქართველოს დემოკრატიული რეფორმებისთვის შეიძლება რეფორმები გვინდა სასამართლო სისტემა და საქართველოს გვინდა რომ ცივილიზებული ქვეყანა იყოს და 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 ფულო შეტახება უნდა შესრულებული იყოს როგორც კი გაჩნდა სიტყვა ა ფინანს ფინანსური სანქციები ჩვენი ბიუჯეტი ახლა რომ ბიუჯეტი ხუთი შემოდეს რა შეიძლება და სამი თვე ვამბობთ რომ ვითხოვებიან სულ სხვა ბიუჯეტი იქნება ვიດრე ის აი 10 მილიარდი შემოვა მილიარდ ნახევარი დოლარი ბიზნესი და რაღაცა ანუ ხეციიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი რომ არ იყოს საქართველოს ბიუჯეტში ფაქტობრივად საქართველოს სახელმწიფო არ არსებობს. ამიტომ იძულებულია ფინანსური სანქციების გამო მან მიიღოს კონსტიტუცია იძულებული გახდა გამოეშვა პოლიპარტიონები იძულებული გახდა რომ ყოველი კვირას რომ ხაზარაძეს წერეთელსა და ჯაფარიძეს სასამართლოში რომ დაყავდა და იქ რა წყვდნენ ისინი თავენტი პროგრამების პრეზენტაციებს ხო ძალიან ისი ხო ხო სასაცილო ვითარება ენადან ფაქტობრივად იკაცხობდნენ ნიკა ბარამია რომ ყოველ დღე დადიოდა სასამართლოში სადაის ეს პროცესები მოსამართლეს ზემოდან იმავე ჩანჩოს ზახა но мартача зафат он شو шести сахлиდან გამოძახეს რომ მოდით ეხლა ცოტახანს შევაჩეროთ ალბათ თქვენი ვერსია რომ შუში სასახლიდან გამოძახეს რა თქმა უნდა ამიტომ გიორგი რო ruas გათავისუფლების ძალიან დიდი შანსი არსებობს თუნდაც ის რომ აკვეთის გონიზიებას მას შეუצלიან რაღაც სხვა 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 ფობე მაგრამ მაგრამ თუ თუ კი არ შესულდება შეთანხმება მაინც შეუძლებელია შეუძლებელია ასე თამაულცხო ბაჟოს მეათე კონგრესმენთან უკვე მოვაჭერა თავისი ხელი და შეუ та Иваничвили це наводи персональних санкцій з اوكي американський конгрес і да ძალიან серйозні загрози від них тим що іваничвилис ფინანსური და პერსონალის ასანციების სახსრებში შემოუტვალეს ივანიჩულს, ამიტომ ხო და მხოლოდ სახელმწიფოების ადმინისტრაციის შეშმაკი არ გააკეთებინა გიგი უგულავას და ირაკლი ხურაშვილის გამოშვება, არამედ მისი პერსონალური ასე ვთქვათ კონებიც დაკარგეს. ეს შემოუტვალა ეს არის უცეთ ახლა დეტალები, მაგრამ მაგრამ უდოდეს ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში და წარმოადგინობთი პალატისა და სენატის 10 წარმოადგინელი წერს იმას რომ საქართველოს არ არის სამართლიანი სახელმწიფო რომ ბიზნესის დევნაა და ოლიგარქი მართავს რუსეთის ფედერაციასარგებლოთ და მოხსენიებულია პირდაპირ მაგალითია ნაკლის პორტის ჩაძირვის საკითხ ეს არის უმძიმესი საკითხი დოკუმენტი რომელსაც შემდეგ უკვე მოყვება პლახატნიუკის ბევედი და ფინანსური სანქციები ამტომ რუსი იმედი აქვს იმედი აქვს იმის თა კონსტიტუციურ ცლებებს მოხდება შეიძლება ეს მოხდეს შვენგარეშეც минайдан და თავადაცხადებიან რომ ყველა დაუჭერს ხარს მათ შორის ზოგიერთი ოპოზიციური სხვა ფრაქციაც ეს იქნება ძალიან ცივი მინაიდან თუ ჩვენ ევროპული საერთოდ რომ და ლეבורისტური პარტიის იგივე გარკვეულ პარტიებმა ამ შემთხვევაში არ ვაღიარებთ შეთანხმების მთლიანად შესრულებას მაშინ პასუხისგებლობა ეკისრება საქართველოსებას ჩვენ შეიძლება ვთქვათ რომ კარტუნმა ოცნებამ არასანახეულო შეასრულა თავისი დანაპირები, არამედ კვლავ მოატყoa ამარჩენელ და საერთაშორისო პარტნიორები. ამ ამ მოყვება შედეგი არჩენებში და საბოლოოდ შეიძლება ითქვას, რომ ამარჩენების შედეგიც კი შეიძლება დადგეს კანონერების ფონსაზე დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ, ამიტომ იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ გიორგი რორუასს გამოუშვენ და ამის შემდეგ ჩვენ უკვე შევუერთდებით საკონსტიტუციო ცლებების პროცესს და მე მეუცებ თხმას პარლამენტში და დაუჭერთ ხარს. Наход, როგორ განვითარდება პოლიტიკური პროცესი, რომან ગોცირიძე, იღო ჩვენი სტუმარი. მადლობა ამისთვის. მადლობა.